არ ვიცოდი არაფერი ამ აქტის შესახებ და ნახდა დარასასურველია რომ სკოლაში ეს ფაქტი აღმოაჩინეს ასე რომ ვთქვით რა. ეს ფაქტი გავიგეთ თქვენგან პირველად არის მეუღებელი ასქმედება და კანონის საწინააღმდეგო და მიმაჩნია რომ უნდა დაისაჯოს პირი რომელმაც ჩაიდინა. ამ ფაქტის შესახებ სამხრეთის კარებიდან გავიგე და რაც ჩემ პირადად მე არც არ მიმოხავს ამ და არც არი ამ დაგვარი ჩემი სწავლის პერიოდში. მე არ ვიცოდი ამ ფაქტის შესახებ და წინააღმდეგი ვარ, ესე ძალადობა თუ არის. ესე იგი არ შეიძლება დირექტორის ესეთი ქცევა. ჩვენს კლასში ეგეთი ფაქტები არ ყოფილა რა, ნუ აი დირექტორმა ვეგაც ბავშვები ცნოს რის გამო. არ ყოფილა რა, იცი რა, არ არის ეგეთი დირექტორი, რომ ვეგაცა ბავშვი ცნოს, არაფერს გულიან რამის გულში. მე პირადად თავისუფლ ფაქტის შესახებ არაფერი არ ვიცოდი, ეხლა თქვენგან გავიგე, მაგრამ ჩემი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, უარყოფითი არ ვითანხმები ეს ძალადობა და არ შეიძლება. მე თვითონ ეს სკოლაში, ну საერთოდ არსად, მაგრამ სკოლაში და მოზარდებთან ეს ყველაზე დიდი შეცდომა ალბათ, იმიტომ რომ პირველ რიგში ბავშვებზე ფსიქოლოგიური ზეწოლა და აქედან გამომდინარე ვთქვი რომ ძალიან დიდი შეცდომაა და ეს აუცილებლად უნდა შეიცვალოს. არ მგონია რომ ეს იყოს რა ქვია ცემოს დირექტორმა ის რა ქვია მოსწავლიან რა მის დამლაგებელი არ აქვს ხა უფლება ცემი შეიძლება რამე საშჯელი მიცეს მაგრამ არ აქვს ცემს უფლება. ჩემი აზრით მიუღებელია რომ საერთოდ პედაგოგმა მოსწავლეზე ხელი აწიოს და გამოიყენოს ძალადობა თუნდაც ცემის მხრივ ეს ჩაკვეს მიუღებელია.